Прокурорს რო ვეუბნები რომ მას ჩვენემეც კი ქიდან პატრულიდან გადმოგდა. ის იმხელა კამერას გადა იმის არეალში. მას ჩვენ უნდა მე ვეტყვი საიდან სადამდე არის კამერა. განზრახულელობა არის, აქ არ არის შემთხვევითობა. შემთხვევითობას უსინდისოს უნდა გაეჩერებინა მაქალა. უნდა ენახა იქნებ საშველი ქონდა. მაგრამ ის კიდევ მაგიზიანებდა რო იქ რო გადავიდა მობრუნდა თურმე გააჩერა მივიდა მკვდარს გადახედა. მე გაიარა და წავიდა ვიცომ წარაფერი. და ხმები დადის ახალციხის რაიონში რო მაგას მაინც მოკლავდიო. ეს ხალხი უნდა გამოიძიოს. ეგრე არ ახდება ეს მკვლელობა. მათ ჩვენ ეს კამერები და დავწმუნდები რომ შემთხვევით არის. კონფლიქტი ქონდათ მაგას ეთყობა იქ კაფეში. სომეხ ქალები მუშაობდნენ. ეგ კაცი დადიოდა მანდა. ჩემ ბიჭმა მისცა შეფცრება მანდა. რომ ნუ იგინებით ასე ნუ იმაშვები და რაღაცა და მაგაზე ამპარტავანი კაცი იყო ის ბატონო. და არ დაუთმო და არ ჩაუყრაბა დაინახა. ასთან მოდიოდა ეგ არ იყო ფხიძელი ეგ ყულში ძახია. თვითონის ქალი ძახის თრალი იყო მაგას არ გაგონა თრალი იყო. არც ქალია გამოკითხული არავინ არ არის გამოკითხული. სულ არაფერი ჩიტის რომ შეეჯახოს სტეკლოზე ადამიანი იბნევა თავისებურად, ხო? ამხელა თითქმის 100 კილოანი კაცი და ეჯახო შენ. არც ტორმუზი იხმარო, სახსალამათი მშვიდობით გაირბინო ეს ორი სტოლბა ისე რომ არაფერი მოგივიდეს. ესე იგი ეს იყო განზრახ. არავინ არ იცოდა რომ ამას ცელოფანით ეჭირა ხელში. ის ყურძენი კი, ყველა ვიძახოთ თუ ყურძენი გამოვატანეთ ყურძენი, მაგრამ იმ ღამეს იძახოდნენ რომ კადრემა აჩვენესო რომ სუფთად ჩავდაო რომ მოდიოდაო. ბორკაო და დაეჯახა და თან იმ წუთშივე ვთქვი, ვაიმე მეთქი შესაძოდაო, მეც მაჩვენეთ მეთქი ერთი ჩემი ძმა როგორ მოდის მეთქი. არაო დაო, არ გახვიდეო მითხრეს რომ არ შეიძლებაო, თქო პატრულიაო, მართლაც მეორე პატრული იყო და იმის მერე აღარავის აღარ უხსენებია რომ ეს ჩანაწერი არსებობსიო, ბუნდოვნად ჩანს ყველაფერი და როგორ უნდა ჩანდეს ბუნდოვნად, როცა აგერ 20-30 მეტრაში არის. გამოძიების ფარგლებში ჩატარდა ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება, რის შედეგადაც ვი პასუხისგებაში სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მე-6 ნაწილით და 128 მუხლით მიეცა. ეს მუხლები გულისხმობს ავტომობილის მოძრაობის უსაფრთხოების წესის დარღვევას, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა და დაუხმარებლად იმის მიტოვება, ვინც სიცოცხლისთვის საშიშ მდგომარეობაში იმყოფებოდა. 2021 წლის 6 ივლისს ახალციხის რაიონულმა სასამართლომ ბრალდების მხარის მტკიცებულებები სრულად გაიზიარა და ვი წარდგენილ ბრალდებებში დამნაშავედ ცნო. მას სასჯელი ზომად 6 წლის თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. პროკურატურამ სასამართლოს განაჩენი სასჯელის ნაწილში სააპელაციო წესით გაასაჩივრა.